ინციდენტი გორში ნაციონალურ მოძრაობამ სოფელ მერეთში ბიძინა ევანიშვილისა და ადგილობრივების შეხვედრის ჩაშლა სცადა. ნაცემები არიან ქართული ოცნების აქტივისტები. სიტუაცია მაშინ გამწვავდა, როდესაც კოალიციის ლიდერი ირაკლი ალასანიასთან ერთად საზღვრისპირა სოფლის მცხოვრებლებს ხვდებოდა. ამ დროს შეხვედრაზე მართველი პარტიის მხარდამჭერები გამოჩნდნენ, რომლებმაც ქართული ოცნების ლიდერებს რუსეთის აგენტები უწოდეს და კოალიციის აქტივისტებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ჩვენ ახლა შეგიძლიათ კადრებს ადევნოთ თვალყური. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ გორში მოხდა ინციდენტი, სადაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს კოალიცია ქართული ოცნების წევრებს და მხარდამჭერებს. ჩვენ ახლა კვლავ საშუალება გვაქვს დაუბრუნდეთ გორის ინციდენტს და შემოგთავაზებთ კადრებს. თუ იღებთ ეს ვირად გადაიღეთ. ხოდა დაფიქსირებული იქნება მე რე. თვითონ აიღეს ხელი და თვითონ აწიეს პირველ. ალაპარაკეთ ეს მოსახლე. რა ვიცი აქ არის რომელია თვითონ. ალაპარაკეთ რა რომელია პარტიაში. არა. არც არ რომელია სახლში. არანაირ. არანაირ უწყებაში არა ვარ. არანაირ. თვითონ ნაციონალური მოძრაობა. არა. არანაირი, არანაირი ნაციონალური მოძრაობა არც არ მუშაობს საერთოდ. არც ხარდაჭერა. მე მინდა რომ სიწყნარია ხო ქვეყანაში. და იყოს ეს სიწნერი ბოლომდე. აღარ გვინდა ეს რუსები რა, ამდენი ბიჭები დაგვიხოცეს. ვინ თქვა რუსები გვინდაო? მანდატგან მიდის ეს ყველაფერი. ფული საიდან მოდის? სად? მიმრაზე გიორგი. 90 წლებიდან მე ვარ დევნი. ხალხო, ხალხი არა, ხალხი. ჯუნგრე. აი, მოსა შეგვიდა ის ის. მიკი, და ხალხი. ვინა, ვინა. ვინა? ვერ დასნ. აქამდე არა მიკი ყოროპაში ნაშარი ხო? ვინა? ვინა და პიონი ხო? ვინა? ჩვენ შემდგომ გამოშვებაში კვლავ დავუბრუნდებით გორის ინციდენტს და შემოგთავაზებთ კადრებს გორიდან.